ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრმა ახალი კვლევა გამოაქვეყნა, რომელიც სკოლებში რელიგიური უმცირესობების მდგომარეობას ეხება. კვლევამ რამდენიმე ძირითადი პრობლემა წარმოაჩინა. მასწავლებელთა აბსოლუტური უმრავლესობა ერთმანეთთან აიგივებს მართლმადებელ რწმენასა და ქართულ იდენტობას. უმცირესობების წარმომადგენლები კი უმრავლეს შემთხვევაში საერთოდ არ იღებენ მონაწილეობას სასკოლო აქტივობებში. ამ თემების გარშემო სასაუბროთ მოვიწვიეთ ჩვენ გადაცემაში ამ კვლევის ავტორი ლინა ღუნიანიძე და ბექამინდაშვილი თეოლოგი, რომელიც მათ შორის სახელმძღვანელობებზეც ვისაუბრეთ, რასაც ეს კვლევა მიმოიხილავს. პირველი კითხვა ლინა შენთან მექნება. შენ ხარ ამ კვლევის ავტორი. ეს კვლევა მოიცავს სამ ძირითად ასპექტს: საკანონმდებლო კუთხეს, ასევე მოიცავს სახელმძღვანელობის ანალიზას, ასე რომ ვთქვათ, რამდენად დაბალანსებულია ინფორმაცია და მასწავლებელთა განწყობები თბილისის რამდენიმე სკოლაში. რა ძირითადი პრობლემები წარმოაჩინა შენთვის როგორც კვლევის ავტორისთვის აი ამ დაკვირვებამ, რაც განახორციელეთ თქვენ და თქვენმა ორგანიზაციამ თბილისის სკოლებზე? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემისთვის. რადგან ეს თემა არის მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი და ამან განაპირობა ის, რომ ჩვენ დავგეგმეთ კვლევა სწორედ რელიგიის საკითხების შესწავლის საჯარო სკოლებში. და თუნდაც ბოლო დროინდელმა პროცესებმა, ძალიან ბევრმა რელიგიურმა კონფლიქტმა, 17 მაისის მოვლენებმა და ასე შემდეგ დაგვერწმუნა იმაში, რომ ის პრობლემები, რომელიც არსებობს ადამიანების ცნობიერებაში, კოლექტიურ ცნობიერებაში, შეუძლებელია, რომ განათლების სისტემის გარეშე ეს ყველაფერი დაგროვილიყო და არსებულიყო. და თუნდაც ძალიან ბევრი ანგარიში განათლების სისტემაში ბევრი წლის მანძილზე ასახერებს სისტემურ პრობლემებს, რომელსაც თქვენ უკვე შეეხეთ. და პრინციპში ჩვენი აღმოჩენები არ არის განსხვავებული იმ აღმოჩენებისგან, რომლებიც კეთდებოდა. უბრალოდ ჩვენ შევეცადეთ, რომ სისტემურად ყოფილი იყო ეს ყველაფერი თამოყრილი ერთან გარშემო და გაგვიანალიზებინა არა მხოლოდ კანონმდებლობა და ის ბაზა, რომელიც გვაქვს, არამედ რამდენად ეფექტურია განათლების სამინისტროს და როგორი არის მასწავლებელთა განწყობები, რა ძალიან საინტერესო იყო, რა თქმა უნდა, შედეგობრივად. და ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი აღმოჩენა არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ კანონმდებლობა პრინციპში შეიძლება ითქვას არის ნორმალური და ის თეორიულ დონეზე იცავს სკოლას რელიგიური ინსტიტუტების გავლენისგან და ასე შემდეგ, პრაქტიკაში ძალიან რთულად სრულდება და შეიძლება ითქვას, რომ სათანადოდ ვერ სრულდება ის რეგულაციები, რომელიც არის კანონში. და უფრო მეტიც, სამინისტრო არ აღიარებს და არ ხედავს პრობლემებს იმ მასშტაბით და იმ სიმწოვით, როგორც ის არის. არ ჩატარებულა ამ დრომდე სისტემური კვლევა განათლების სისტემაში, როგორი არის მასშტაბები რელიგიის თავისუფლების დარღვევის საკითხებისა. თუნდაც ჩვენი ფოკუს ჯგუფი ეს არის, რომლებიც ჩავატარეთ, ეს არის 8 სკოლა, რომელიც არის, რა თქმა უნდა, ძალიან მცირე მაჩვენებელი საქართველოში. ბუნებრივია მთელ სურათს ვერ აჩვენებს და სამინისტროს ვერ ხედავს ამ სურათს. და ჩვენ ბოდ გვინდოდა დაგვეწყო აი ამ ანგარიშით ამაზე მსჯელობა და დაგვინახებინა სამინისტროსთვის, რომ ეს თემა არის პრობლემური და უფრო მწვავე შეიძლება იყოს, ვიდრე ამ კვლევაში ის გამოჩნდა. ამიტომ სამინისტრომ უნდა მოახდინოს ამ თემის დანახვა და ამ საკითხების პრიორიტეტიზაცია თავის პოლიტიკაში, ყველა მისი რელევანტური დეპარტამენტის საქმიანობაში და უნდა დაიწყოს ახსრულება იმ ჩანაწერების, რომელიც არის. და ეს არაეფექტურობა არის მთავარი პრობლემა, რომელიც გამოვლინდა, მიუხედავად იმისა, რომ სამინისტროს აქვს სათანადო დეპარტამენტები, მათ შორის ამ დეპარტამენტებს აქვს ფუნქცია პროაქტიულად შევიდეს სკოლაში და აღმოაჩინოს ესეთი დარღვევები და დამარწმუნდეს, ძალიან მარტივია, ყველა სკოლაში არის გამოფენილი რელიგიური სიმბოლოები. ეს არის ცალსახა დარღვევა, ძალიან მარტივი დარღვევა კანონმდებლობის, თუმცა სამინისტრო არათუ თავისი ნებით არ შედის ამ სკოლებში და არ იწყებს წარმოებას ამ სკოლის დირექტორების მიმართ, მასწავლებლების მიმართ, არამედ ჩვენ დავინახეთ, რომ როცა მიმართავენ სამინისტროს, მაშინაც კი არ არის ის ეფექტური. გასაგებია, ბექა, შენთან მექნება კითხვა. საერთოდ რატომ მოხდა ამ კვლევამ აჩვენა, რომ მასწავლებელთა უმრავლესობა მართლმადიდებლობას, საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიასთან მიკუთვნებულობას და ქართულ იდენტობას აიგივებს ერთმანეთთან? რატომ მოხდა ასე? ჩვენ მაგალითად გვახსოვს ქართულ ლიტერატურაში და საერთოდ საზოგადო მოღვაწეების, თქვა, აი სულხან საბა ორბელია, რომელიც სკოლაში აქტიურად ისწავლება. სხვადასხვა ეს კვლევა სწორედ ფილოლოგებთან და ისტორიის მასწავლებლებთან მიმართებით გაკეთდა. სულხან საბა ორბელიანი გვახსოვს მიხეილ თამარაშვილიც, თქვა, ისტორიაში, ხო? ეს ამ ადამიანების რწმენა თითქოს რაღაცნაირად დავიწყებული აქვს ჩვენს მასწავლებლებს, როგორც ეს კვლევა აჩვენებს და აიგივებენ ერთმანეთთან ორ რაღაცას: იდენტობას, ქართულ იდენტობას, ანუ ეროვნებას, როგორც ქართველისას და ასევე მართლმადიდებელ რწმენას. რატომ მოხდა ესე და თუ შეგძლო შეაფასო აი გასული წლების შემთხვევით, რაც როგორ ახდებოდა სკოლებში? გამარჯობა. პირველ რიგში მინდა რომ მადლობა გადავუხადო ამ კვლევის ავტორებს, კონკრეტულად ლინას. მართლაც მნიშვნელოვანი კვლევაა და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის პირველი კვლევა, რომელიც ფოკუსირებულია სწორედ საჯარო სკოლებში რელიგიის საკითხზე. მიუხედავად იმისა, რომ წლების განმავლობაში სახალხო დაცვის ანგარიშებში გვხვდება ეს საკითხი და გვხვდება სახალხო დაცვის რეკომენდაციები, მიუხედავად იმისა, რომ რელიგიათა საბჭო
სპეციალურ რეკომენდაციებს, რელიგიის საბჭოს სპეციალურ რეკომენდაციები აქვს შემუშავებული. Ამ კუთხით შეიძლება ითქვას, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან ეს არის მართლაც პირველი შემთხვევა, როდესაც ეს საკითხი გახდა აქტუალური მათთვის. Мы фикро пром эс холд дасацқиси унда იყოს ვინაიდან როგორც ლინა მახსენა მხოლოდ 8 სკოლა არის მოცული ამ კვლევით და საჭიროა მასშტაბური კვლევა იმ თლიანი სურათის დასანახად და ასევე იმის გააზრება თუ როგორ შეიძლება ამ პრობლემის გადაჭრა და ეს არის მართლაც სერიოზული პრობლემა რა შეეხება პედაგოგებს და იმას რაც შენ თქვი ანუ რატომ არის გადადაჭული იდენტობა იდენტობის მთავარი კომპონენტი რატომ არის მართლა რელიგიურობა და ასე ვთქვათ ნაციონალურობა, ეთნიკურობა. შეიძლება ითქვას, რომ ეს აიხსნება საბჭოურობის პრობლემით, ვინაიდან საბჭოთა კავშირი მოიხსენებათ იყო მონოიდეოლოგიური იმპერია, სადაც ერთი идеოლოგია განსაზღვრავდა ადამიანის იდენტობას, გარიყული იყო ყველა სხვა შესაძლებლობა, ყველა სხვა идеოლოგიური და რელიგიური შესაძლებლობა ამ თვალსაზრისით და სკოლა იყო ფლაგმანი ამ идеოლოგიის დანერგვაში, ხოლო მასშტაბებლებს ეკისრებოდა კონკრეტული ფუნქცია სწორედ კომუნისტური идеოლოგიის ჩანერგვისა, თუ შეიძლება ასე ითქვას, სასწავლო პროგრამები, მიდგომები, მოსწავლეებთან ნებისმიერი მოქმედება საბჭოთა სკოლაში იყო идеოლოგიზებული, ასე შეიძლება. აი სწორედ აი ეს რუდიმენტის სახით, ასე ვთქვათ, ეს პრობლემა იჩენს თავს უკვე პოსტსაბჭოურ ქართულ სკოლაში. ოღონდ იმ განსხვავებით, რომ მასწავლებელი, რომელიც ასრულებდა კომუნისტური идеოლოგიის შემტანის მცველის ფუნქციას სკოლაში, ახლა უკვე მართლმადებლობას პოლიტიკურ ნაციონალურ კონტექსტში გააზრებულ მართლმადებლობას თავაზობს როგორც ცენტრალურ ფუნდამენტურ идеოლოგიას, რომლის მიღმა შეიძლება ადამიანმა დაკარგოს ეროვნული იდენტობა, რომლის მიღმა შეიძლება ადამიანი დარჩეს რელიგიური თვალსაზრისით ხსნის გარეშე და სწორედ აი ამ ტიპის კომენტარებს ვაწყლებით კულევაშტა, განსაკუთრებული შიშები არის ისლამის მიმართ და სხვადასხვა სახელმძღვანელობებზეც მინდა კითხვა, რადგან ეს სახელმძღვანელობის თემა მნიშვნელოვანია, თუმცა განსაკუთრებით გაძლიერებულია ისლამის მიმართ აგრესიული რიტორიკა მასწავლებლების მხრიდან. რატომ მოხდა ესე? ისლამი ხომ ასეთ მუდმივად არსებობდა ჩვენს ქვეყანაში მრავალი საუკუნის განმავლობაში. პრობლემა არის ისიც, რომ ის კონცეფცია, რომლის საფუძველზეც ისწავლება ისტორია, მაგალითად ქართული ლიტერატურა, გულისხმობს ამავდროულად იმასაც, რომ ქართველობა პირდაპირ არის დაკავშირებული მართლმადებლობასთან და მართლმადებლობა ასრულებს ამ კონცეფციაში როგორც ლიტერატურული ენის ხსნის ფუნქციას, ასევე კულტურის გადარჩენის ფუნქციას, ეროვნული იდენტობის და პოლიტიკური მხსნელის ფუნქციასაც. მაშინ, როდესაც ქართული ისტორია, ქართული ტრადიცია სრულიად საპირისპიროს გვეუბნება, ქართულ ტრადიციას შეიძლება მოვიაზროთ მრავალფეროვნების პატივისცემის ტრადიცია, თუმდაც ის ფაქტი, რომ ერთგან გვხვდებით მაგალითად კვლევაში, რომ ვერ ვასწავლი შუშანიკის წამებას მართლმადებლობის გარეშე, ხომ? მაშინ, როდესაც შუშანიკის წამება შეიძლება ისწავლებოდეს უფრო გლობალურ კონტექსტში, ისწავლებოდეს შუშანიკის წამება როგორც ტექსტი, რომელიც მრავალფეროვნებას წარმოაჩენს, სიმპტომ რომ ეს არის პირველი ქართული ტექსტი, რომელშიც იდეალიზებულია ეთნიკურად სომეხი ქალი. ამავდროულად შეიძლება ისწავლებოდეს გენდერულ კონტექსტში, გენდერული როლების გადანაწილის კონტექსტში. ჩემი აზრით, ეს არის პირველი ქართული ტექსტი, რომელიც ხატრული ტექსტი, სადაც ქალის პრობლემატიკა არის, ასე ვთქვათ, წინამძღოლი. შეიძლება ვთქვი, რომ ქართულ ხატრულ ტექსტში ქალის პრობლემატიკა იყო. გაჩნია რა ჩარჩოში ჩასვა ნებისმიერ ტექსტს. ნებისმიერ ტექსტი შეიძლება გამოიყენო, ასე ვთქვათ, სიძულვილის გასაღვივებლად, შეუწყალებლობის გასაღვივებლად და შეიძლება გამოიყენო ჰუმანიზმის დასანერგავად, ხომ? ნებავთ ვეფხისტყაოსანი, ეს არის კონსენსუსია, ხომ, ამის თაობაზე, რომ ვეფხისტყაოსნის ტექსტი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ქართული ლიტერატურული ქმნილება, რომელმაც განსაზღვრა ქართული ლიტერატურული ენა, ლიტერატურის განვითარება, ზოგადად ცნობიერება. ვეფხისტყაოსნის ტექსტში ჩვენ ვერ ხვდებით ვერც ქრისტიანს, ვერც ქართველს.
და არის საქართველოს ტექსტი არის სეკულარული ტექსტი, იმიტომ რომ ბლებიც არსად ჩანან ამ ტექსტში და ედვარდ დაცინოც კი არის, ქილიკი არის სასულიერო პირების მიერ, როდესაც ავთანდილს შეუყვარდება და მის პარიელს უბრალოდ სიყვარულით ევსება გული და ამის გამო ავატყოფობს მას ან მოდის მოლა და მოლას დასცინის რომ შენ არ შეგიძლია ჩემი განკურნება, ხო? ანუ რომ გავაგრძელოთ თელი ესე თქვა ქართული ლიტერატურული ტრადიცია, ვნახავთ რომ მრავალფეროვნების დაფასების გარდა აქ არაფერი არ არის, სხვა პიროვნების არჩევანის დაფასების გარდა აქ სხვა არაფერი არის. ასევე ისტორიული ნარატივი, ქართული ისტორიული ნარატივი გვეუბნება იმას, რომ ქართული მეფეები საერთოდ არ იყვნენ ეთნიკურად ქართველები, არც ერთ ქართული მეფე არ იყო ეთნიკურად ქართველი. ბაგრატიონები და ბაგრატიონამდელი მეფეები, ხომ ფაქტია, რომ ისინი არ არიან ეთნიკურად ქართველები. ოსკოში ამბობენ, რომ არიან ებრაული წარმომავლობის. გვეუბნება, რომ ქრისტეს ჩამომავლები ვართ. არა, ებრაულს არ გეუბნება, მეუბნები ხო ისინი სპერიდან არიან, ბერძნული წარმომავლობისანი არიან. ქართული ისტორია გვეუბნება, რომ ქართული მეფეები კათოლიკებიც იყვნენ, მუსლიმებიც და მათ არანაკლები წვლილი აქვს შეტანილი, თუ მეტი არა, საქართველოს პოლიტიკურ განვითარებაში. ამავდროულად უნდა ითქვას, რომ მაგალითად არსად არის სწავლება სკოლაში, რომ პირველი ქართული ზღაპრების კრებულის ავტორები არიან კათოლიკები, პირველი გრამატიკის ქართული გრამატიკის, ხო, ამას უულის, ასე ვთქვათ, სკოლაში შეტანილი ქართული ისტორია გვეუბნება მხოლოდ იმას, რომ ყველაფერი უკავშირდება ქრისტიანობასა და კონკრეტულად მართლმადიდებლობას. აი ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა და მთლიანად უნდა შეიცვალოს ეს კონცეფცია. სხვაგვარად ჩვენ შემწყნარებულობაზე და ტოლერანტობის დაფასებისა და პლურალიზმის დაფასების კულტურაზე აღმოცენებულ სკოლას ვერ მივიღებთ. მადლობა ბექა, დაგიბრუნდებით შენთან გადმოვა. აი ბექა მახსენა ისტორიული პარალელები, ლიტერატურა, მათ შორის ისტორიული ფაქტებიც. რა ხდება ისტორიის სახელმძღვანელოებში? გასაგებია მასწავლებლების შეიძლება შეფასებები და მდგომარეობას, თუმცა სახელმძღვანელო თავისთავად, ასე ვთქვათ, სახელმწიფო აფასებს, ხო მას? აი ამბობს რომ ეს სახელმწიფო კარგია, ის ცუდია. აი სახელმწიფოს მიერ არჩეულ სახელმწიფოებში როგორი მდგომარეობა არის, თუ არა ეგ დაბალანსებულად გამოჩენილი, ასე ვთქვათ, ყველა რელიგიური და ეთნიკური ჯგუფის ღვაწლი საქართველოს ისტორიაში. ანუ კვლევა სწავლობს აი სახელმწიფოების ნაწილში არაშინაარსის ანალიზს აკეთებს, არამედ დისკურსის ანალიზს და ცდილობს რომ დისკურს მიღმა დაინახოს ის დაფარული შინაარსების მესიჯები, რომელიც ავტორებს მოაქვთ აი ამ ტექსტის სახით. და ჩვენ დავინახეთ რამოდენიმე მნიშვნელოვანი პრობლემა. ერთი, რაზეც პრინციპში ბექა საუბრობ და ეს არის მართლმადიდებლობაზე განსაკუთრებული ხაზგასმა და ესეთი დიქოტომია ჩვენ და სხვები. რაც გულისხმობს შემდეგს, რომ მართლმადიდებლები როგორც წესი არიან მოხსენებული როგორც ჩვენ ქრისტიანები, ქართველები, ეს არის ჩვენ კატეგორია, დანარჩენი ყველა რელიგიური ეთნიკური ჯგუფი არის სხვები. და ეს გამიჯნა ჩანს ძალიან ხშირად, განსაკუთრებულად ეს არის მე-5 და მე-6 კლასის სახელმძღვანელოები. რაც შეეხება დაბალანსებულობის საკითხს, ანუ ჩვენ შევეცადეთ, რომ ამ ნაწილშიც შეგვემოწმებინა სახელმძღვანელოები, ერთის მხრივ არის მართლმადიდებლობის წინა პლანზე დაყენება და ყველა სხვა რელიგიური ჯგუფის უკანა პლანზე დანახვა, ანუ ეს განსხვავება მათ შორის და ასიმეტრია აშკარა არის სახელმძღვანელოებში და ასევე ხვდება ნეგატიური კონტექსტები, ანუ ნეგატიური წარმოჩენა სხვა რელიგიების, განსაკუთრებულად ისლამის, რატომღაც მართლაც რომ ისლამი არის რელიგია, რომელიც ყველაზე ხშირად ხვდება ნეგატიურ კონტექსტში და ეს ბუნებრივია შემდგომ ბლინდება აქვს, იმიტომ რომ თქვა საუკუნეების განმავლობაში მთავარ მტრად ქართული სახელმწიფო სწორედ მუსლიმური ქვეყნები აღიქმებოდა. მაგრამ ბუნებრივია ესეც პრობლემაა, რადგან არ ხდება ამის კრიტიკული გააზრება. ანუ დღესაც ისლამი აღიქმება და სახელმწიფოებს ამას ამბობს, რომ ეს არის მტრის რელიგია, ის ყოველთვის მოდი და ქართველების დასაპყრობად რჯული შესაძლოა და ასე შემდეგ და არ არის უბრალოდ სხვა ინფორმაცია ისლამზე. და იმ პირობებში, როცა მაგალითად ისლამი საერთოდ არ არის დადებით კონტექსტში, არც არაბული სამყარო, როგორი გავლენა ჰქონდა მას შუა საუკუნეების ევროპაზე, საქართველოზე, ქართულ კულტურაზე, იგივე ირანს როგორი გავლენა ჰქონდა პოზიტიური, ანუ საერთოდ არ არის ნაცნობი. ქართულ ენაზე გავლენა შეიძლება იყოს. ზე ფილოსოფიაზე, ან ეს არის ძალიან დიდი ცივილიზაცია, რომელსაც ჰქონდა უდავოდ პოზიტიური გავლენა დანარჩენ მსოფლიოზე და შეიძლება ითქვას, რომ განსაკუთრებულად ისლამის ნაწილში ეს ჩვენ საერთოდ არ გვხვდება. და იმ პირობებში, როცა ისლამი არის მტრის რელიგია, როცა ისლამი არის რაღაცა პოლიტიკური ერთობის მთავარი საყრდენი და ფაქტორი და ისე არის წარმოჩენილი სახელმძღვანელოებში და როცა მის გვერდით პოზიტიური ასპექტები საერთოდ არის დაფარული და წაშლილი, ბუნებრივია მოსწავლეებს, მასწავლებელს ექნებათ თავისთავად სახელმძღვანელოებიდანაც ესეთი განცდა და რა თქმა უნდა შეიძლება თავად მუსლიმ ბავშვებს ქონდეთ ესეთი განცდები თვითონ, შეიძლება ისინი იყვნენ დაჩაგრულები ზუსტად ამის გამო, რომ მათი რელიგია ამ ფორმით არის წარმოდგენილი. ეს ის არის, ხო შედის ეს სახელმძღვანელო თუნდაც მაგამთი ნაჭარბი. ერთი მომენტია ისლამთან დაკავშირებული ძალიან საინტერესო, რომ
ისლამისადმი ასეთი მტრული დამოკიდებულება, შეუწყნარებელი დამოკიდებულება, ასევე საბჭოთა ისტორიოგრაფიისთვის, საბჭოთა გეოპოლიტიკური რაღაც სქემებისთვის, ვექტორებისთვის დამახასიათებელი მოვლენა, ვინაიდან საბჭოთა კავშირი მანამდე რუსეთი მთავარ მტრად აღიქვავდა თურქეთს. და ისლამ საერთოდ და ეს იდეა კონსტიტუციური. კიდევ ერთი მომენტი, ესე იგი, თურქეთსა და ირან, თურქეთი და ირანი გაიგივებულია ისლამთან. აი აქედანაც იღებს ეს მტრული მიდგომა სათავეს. მაშინ როდესაც მაგალითად რუსეთს არავინ არ აიგივებს მართლმადიდებლობასთან. არავინ არ ამბობს რომ მართლმადიდებლობა იმის გამო რომ რუსეთმა ანექსია მოახდინა თავის დროზე საქართველოსი, მართლმადიდებლობა მოახდინა საქართველოს ანექსია, ხომ? ამ შემთხვევაში რუსეთი და რელიგია გამიჯნულია, მაგრამ გაუმიჯნავია ირანი და თქვათ სხვა ისლამური ქვეყნები, რომლებიც თქვათ ოკუპირებული მათ მოახსენეს ოკუპაცია საქართველოს ან ანექსია თავის დროზე ისტორიის რაღაც საუკუნეების განმავლობაში. აი ჩვენ ახლა ვისაუბრეთ დღეს არსებულ მდგომარეობაზე სკოლებში. და ბექაშენ დიდი ხანია რაც ამ სფეროს აკვირდები, რელიგიურ უცხოელებთან დაკავშირებით დიდი ინფორმაცია გაქვს. როგორ იყო ეს მდგომარეობა თუნდაც 10 წლის წინ, 15 წლის წინ? რა როგორ ისწავლებდნენ მაშინაც უკვე რელიგიურ უცხოელების წარმომადგენლები სკოლებში? როგორ იყო მათი ჩაგვრის შემთხვევები თუ შეხვედრია მაშინ? სკოლების დესეკულარიზაცია, თუ შეიძლება ასე ითქვას, იწყება დაახლოებით 16-17 წლებში, მაშინ როდესაც უფრო მკაფიო ხდება მართლმადიდებელი ეკლესიის როლი სახელმწიფოში, ეს როლი უკავშირდება სახელმწიფოს ხელისუფლების მთავრობის ლეგიტიმაციის ფუნქციას, შევარდნაძე ეყრდნობა სწორედ მართლმადიდებელი ეკლესიის ლეგიტიმაცია ხდება მისთვის საყრდენი, ვინაიდან მისი პოლიტიკური ლეგიტიმაცია იყო ფუყე. და ეს ახდენს გავლენას ყველა სფეროზე, მათ შორის უპირველესად ზემოქმედებს სკოლაზეც. 97 წელს, როდესაც მიიღეს კანონი საჯარო განათლების შესახებ, პირველი კანონი საჯარო განათლების შესახებ, ამ კანონში პირდაპირ ეწერა, რომ სკოლა და ეკლესია თანამშრომლობს შინაარსობრივად, საგნობრივად და ეკლესია ერევა ფაქტობრივად სასწავლო პროგრამების განსაზღვრაში, რომელიც შეიძლება დაკავშირებული იყოს ამა თუ იმ სახით რელიგიასთან და აქტიურ მონაწილეობას. ყველაფერი აბსოლუტურად შეიძლება დაკავშირებული იყოს სამყაროს წარმოშობის თეორიდან ფიზიკის მათემატიკა და 2004 წელს და აი აქედან იწყება უკვე ასე ვთქვათ აქედან ხდება, აქედან ემებიან მასწავლებლები ამ რელიგიურ კონტექსტში, მასწავლებლები ხდებიან ასე ვთქვათ ქადაგებლები, ამავდროულად იზრდება რაოდენობა იმ პედაგოგებისა, რომლებიც ხდებიან მრევლი და მათთვის უფრო მნიშვნელოვანი ხდება მოძღვრის ავტორიტეტი, ვიდრე ვთქვათ კონსტიტუცია, კანონი, ვთქვათ სამინისტრო თუ გნებავთ, მაშინ ძალიან ყიფე და სულ სახელმწიფოში. 2004 წლებში არის მცდელობა, რომ შეიცვალოს ეს მიდგომები და ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება ხორციელდება ამ დროს. იცვლება საჯარო განათლების შესახებ კანონი, სადაც გაწერილია, რომ სკოლაში აკრძალულია პროზელიტიზმი, ანუ გავრცელება სარწმუნოებისა და ქადაგება, ინდოქტრინაცია, ანუ გადაბირება ერთ სარწმუნოებიდან მეორეზე, არა აკადემიური მნიშვნელობით საჯარო რელიგიური სიმბოლოების გამოფენა, მიზნად არის დასახული ლიბერალური და ტოლერანტული სულისკვეთების ადამიანის აღზრდა, თუ შეიძლება ასე ითქვას, სკოლაში. მაგრამ სამწუხაროდ სახელმწიფოს ხელისუფლებას არ ყოფნის პოლიტიკური ნება, რომ დაიწყოს იმპლემენტაცია ამ კანონისა. იყო რამდენიმე მცდელობა, თუმცა ყველა ეს მცდელობა დასრულდა უშედეგოდ და დღეს შეიძლება ითქვას, რომ სკოლაში გაბატონებულია მასწავლებლების დონეზეც და სკოლისა და თქვათ ეკლესიის ურთიერთმიმართების დონეზე გამეფებულია, გამარჯვებულია ანტისეკულარული პოზიცია, რომელიც ითვალისწინებს აქტიურ მონაწილეობას ეკლესიისა სკოლაში. თუმცა მოდით ასე შეიძლება შეხოთ, აი ხატებთან დაკავშირებით ისაუბროთ, რელიგიურ სიმბოლოებთან, რომელიც სკოლებშია განთავსებული. აი ავიღოთ მაგალითად ილია ჭავჭავაძე. ქართველი მწერალი, ბანკის მართველი, პოლიტიკოსი, ნუ დიდი კაცი, რომელიც ასე ვთქვათ, ეკლესიამ სეკულარული სივრციდან წამოიღო და გახადა წმინდანი. როდესაც ილია ჭავჭავაძის სურათი კიდია საკლასო ოთახში. როგორ შეიძლება ისაუბროთ, როგორც რელიგიური ნიშანი, როგორც ხატი
Tu rogor tubralot, kargi tsebis potom. Amtsovash tavin martevia memgorni. Toki Ilya Chavchavadzis khati gamoiqineba rogor religiuri taqvanisemis sagani, amtsovashi es aris khati da akrzalbulia. Am khatis am kontekstchi gamophena da toki gamoiqineba rogor istoriuli pirovnebis вот портреты машин проблемлив сасколо академиური процесის ნაწილია ისევ როგორც ნებისმიერ რელიგიური სიმბოლო მაგალითად ცვეცხოვლის შესახებ შეიძლება вот კულტურის ისტორიაში ასწავლო არა როგორც რელიგიური თაყვანისცემის ობიექტ შესახებ არამედ როგორც კულტურის და ისტორიის вот ნაწილის ნაწილის კონტექსტში იყოს გააზრებული, ვთქვათ, ცხოვრების შესახებ სწავლება, ან ნებოთ ქრისტიანობის შესახებ სწავლება, თუ ისლამის შესახებ სწავლება, სწორედ აკადემიური პოზიციებიდან უნდა ხორციელდებოდეს სკოლაში და არამც არ უნდა იყოს არც ერთი მოვლენა სკოლაში გამოყენებული რელიგიური ინდოქტრინაციისთვის. ალინა და დაუბრუნდები შენთან, ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში ჩატარდა ბევრი გადამზადების პროგრამა მასწავლებლებისთვის. რამდენად ეფექტიანი იყო და რამდენად გაწერილი იყო ამ პროგრამებში ის საკითხები, რასაც ეხება ეს კვლევა ამ შემთხვევაში? ჩვენ შევეცადეთ, რომ შეგვესწავლა ბოლო წლების მანძილზე განათლების სამინისტრო როგორ მუშაობს ამ მიმართებით და იყო არაერთი რეკომენდაცია, რომ სწორედ რომ გადამზადება მასწავლებლების არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ეს პრობლემები, რომელიც დავინახეთ, მე გეტყვით, რომ ეს რელიგიის შესახებ სწავლების საგანში არ ყოფილა, ეს არის ჩვეულებრივი საგნები, მათ შორის ისტორია, ქართული ენა, ლიტერატურა, სამოქალაქო განათლება და ჩვენ გქონია სხვა მასალებთან შეხება, მაგალითად მათემატიკა, მუსიკა და პრინციპში განწყობები არის იგივე. ან ეს არის მთლიანად ყველა მასწავლებლის პრობლემა, ამიტომ ეს გადამზადების პროგრამები უნდა იყოს ძალიან სისტემური, მასშტაბური და უნდა დაფაროს ძალიან ბევრი, ძალიან დიდი რაოდენობის მასწავლებლები. დღეს მდგომარეობით შეიძლება ითქვას, რომ მასწავლებლების რაოდენობა არის რაღაც 59000-ზე მეტი, თუმცა გადამზადების პროგრამებში ხვდება 2000-მდე მასწავლებელი. რაც რა თქმა უნდა პროპორციები თავიდანვე გვეუბნება, ეს არის ძალიან მცირე რაოდენობა, მაგრამ გარდა რაოდენობისა თავად თუ წაიკითხავთ, როგორი არის ეს ტრენინგ მოდულები, როგორი არის საათობრივი გადანაწილება, როგორი არის შინაარსი, ჩვენ დავინახავთ, რომ ინტერკონფესიური, ინტერკულტურული განათლების მეთოდები, შინაარსი, როგორ უნდა ხდებოდეს ამის შეტანა პრინციპში არის სწავლება და ეს არის ძალიან მინიმალური ინფორმაცია, რომელიც მასწავლებელს მიეწოდება და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის აბსოლუტურად არასაკმარისი. ჩვენ შევხვდით ასევე გადამზადების ცენტრის ხელმძღვანელს, დირექტორის მოადგილეს, რომელიც ამბობს, რომ აღიარებს პრინციპში იმას, რომ რელიგიის საკითხები საერთოდ არ არის მოცემული სათანადოდ და არც გეგმავს სამინისტრო ახლოს მომავალში, იმიტომ რომ როგორც გითხარით, სამინისტრო ამას არ ხედავს როგორც მნიშვნელოვან გამოწვევას, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი აქედან უნდა დავიწყოთ და სამინისტრომ უნდა დაინახოს, აი თუნდაც ამ კვლევით, არა მხოლოდ რომ რელიგიის საკითხები არის ძალიან მწვავე პრობლემა განათლების სისტემაში და უნდა დაიწყოს მუშაობა არა მარტო გადამზადების მიმართულებით, ძალიან ორი ხარვესი არის სახელმძღვანელოები თუნდაც ეფექტურობა მისი მექანიზმების შიდა მექანიზმების კონტროლის და ასე შემდეგ. ამიტომ ეს სისტემური მიდგომა უნდა შეიმუშაოს განათლების სამინისტრო. აი რამდენიმე კვირის წინ თვის წინა შეიძლება ესე ვთქვა, ჩვენ ჩავწერეთ ინტერვიუ განათლების მინისტრ თამარ სანიკიძესთან. მაშინ თქვენი კვლევის რაღაც ნაწილი იყო გამოქვეყნებული და ამის შესახებაც ვკითხეთ და მან განაცხადა, რომ სამინისტროს აქვს რაღაც უნდა უყურებს ამას კანონის პრიზმიდან, კანონის მხრიდან და ასევე სამინისტროს აქვს რესურსები საკმარისი იმისთვის, რომ შეამოწმოს საფრთხე მდგომარეობა სკოლებში. მიაგზავნოს სპეციალურ ჯგუფები, რომლებიც გამოცდის, მოუსმენს და დაელაპარაკება მასწავლებლებს, მოსწავლეებს, მშობლებს და ან დასჯის დირექტორს, ან შემდეგ გაათავისუფლებს მეორე შემთხვევაში. მსგავსი შემთხვევა თუ ყოფილა საერთოდ ბოლო წლების განმავლობაში, რომ მსგავსი ნიშნით დანაშაულის გამო, გადაცდომის გამო დირექტორი ან მასწავლებელი დასჯილიყოს? ჩვენ ამაზეც ვთხოვეთ სამინისტროს ინფორმაცია, თუმცა გვითხრა, რომ საერთოდ დარღვევის თაობაზე ბოლო წლების მანძილზე სამინისტროში ასეთი ინფორმაცია დაფიქსირებული არ არის. და ბუნებრივია, თუმცა მანამდე ვიცით, რომ ჩვენ მქონდა რამოდენიმე ინტერვიუ და 2005 წლიდან, რაზეც ბექა საუბრობდა, რაც დაიწყო პრინციპში ეს სეკულარული ხედვის დანერგვა სკოლებში, არაერთი დირექტორის გათავისუფლება მოხდა, მათ შორის მასწავლებლებისაც, დაიწყო დისციპლინური წარმოებები, დაიწყო ესე თქვა ინსპექცია მუშაობა მათ მიმართ და დადგა ესეთი გადაწყვეტილება, თუმცა ბოლო წლებში მე ესეთი შემთხვევა არ გამიგია. თუნდაც ის შემთხვევა, რომელიც არის ომბუდსმენის ანგარიში, რომელიც ეხება ონის რაიონში შემთხვევა, რომელიც მასწავლებელმა გადანათლა ესე თქვა იზოლებით თავის ერთ-ერთი მოსწავლე იეჰოვას მოწმე,
Մի գամավիտխավատ ինպորմացիա շոսսսսկան, ամմաց գույտխրարում գամոցեպա միմ դինարովց, թումցա արդադգին դա արանայրի պրոբլեմա։ Մոնացտուլ իկո մատխադիվոտ, եհովաս մոցմայի գոտա, մերքի դե գադարանցությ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  Ադա բունեբրևի այս արից խոլազեն ձիմ է շեմ տխոր, ամալից բողոց լապիս մանլզը տապիքցիր, դա ամազեցքի սատանադու արի որ եգիրեպա սախամցեպոսի, թու արս բեկա, թու Հիակցիա իկո իստրում գանցլեպի սամցում դայիցկու ամ սակետքիս չեսցավով ամետապեսպես խողոտ ես վիցիտ։ Մագրամը մի արմակուսակլս կանսակութրեմ բուլի մողոդինի մստակավշիրը բիտրոմ ես լիագիրեբա, իկնեբա էպեկտորի դա արդամթավոդիպա իսեր ուգուր ծովնիս շեմ տխոյվաշի, մանանդոցի գորամդենի մեսը չեմ տխոյվա, էրդ սա ինտերեսո մագալից մոգիկվան, թորետաս Բավրս մասավոլ է բելի եվ նեպտը մասրում արդավուծ էր դամաս մաղալ նիշաս, իմ շուտ խոյվաշի դա արի մեկովր է դամաստանի, իմ շուտ խոյվաշի դու իս դարչե բոդա եհովաս մոծ մեր դա արի մոյինացլ է բոդա, ամիս թավոբազ է գանատլեպիս սամինիստրոս Սվացունովբետ, մաշին դոմա մինիստմա գաղգզալնա ռեկոմենդացիամ սկոլիս Սամեուրո սապճոստույս, դայբարես եհովաս մոծ մեր շոբլեմի, դա բավոշվից դա գագիցխս, սաստիկատ իմիս գամրոմ լոգոր գաբետես մատ համպրոբլեմիս կարետ կատան է, իմիս նացոտրում շեսվուլ դեպինատ մինիստրիս ռեկոմենդացիը։ Այմ ռոգոր շել է այս բողոլ գիտխոյ եքնան ոչ հեն դրոյից ուր է սամցուխարդ, ռահունը մողտես տես գիտխոյ որոյստան մեկնել, ռահունը դավխոծության կանոնի, թու արի սակմարիս կանոնից դախվեց ապշում տխոյաշի, ռոմ Առաջ եղ կանոն շել է բայտքասրոմ, կանոնի ամդրոյիստույս արիս ձլիան կարգիտ, շեզլ է միսի աղսրոլ է բոպրոլ դեպեկտորի դաներկվադա, մեսիքն է բիրովոլի նաբիջլացնը գաղակետոս համինիստրոմ, դա մետավորուտեպից Դա այս արիս միսի գամոց այվարի ալուրատ իմ շեմ տխովաշիցքի թու իքնեբա սախամցեպոս նեբա ձալիան հրդվուլի է դա այդղոց արմոյում բարատկան ատկեն ծարմոյությանի թես արիս կոլեկտիվի մասցավլեպլեպիս Մատ չորիս ետլեսի էր, ումելից արիս այմ սազոգադովիս ձևրիս կոլեպի, արիս կանսխով բուլի շեմ տխոան ուզալին սպեցիպի ուրի, ես արիս ռաղացա թեմ զետամոգի դեմ ուլի սիվրձ է, դա ամթեմիտ կոնստրոյրեպուլիս Ամիտոն բունևրի վեջ ունի ացնով բերեպ թիմասրում սամինիստրոս ապս ձալին սերեզուլի գամոցովեպի, դա իսից ացնով բերեպ սալբատամ գամոցովեպս, դա իս առարիս խոլ գանտլեպի սամինիստրոս պրոբլեմը, այս առիս ուպրո գլոբալուրի պրոբլեմը, ոտեջում սա ուպրով թիմազերոմ մասավլեպլեպի, արիան ամսազուգադովիս ծևրի, չոմ խայդավտրոմ արամարդո գանտլեպի սիստեմաշի է պրոբլեմը, կիտե ուպրոպարդուարիստը, այս այմ ձալիան հրդվուլ պրոբլեմ աստան։ Ատմտաչ ու գույնդա պիրովոգշի դավին է խոտիսրոմ սախամցիպով խետավսան պրոբլեմ աստա, իծխեպ սրաղած նաբիջեպս իմիրտիսրոմ ռաղացներատ մոգվարդես մինիմալ ուրդոնեզից մայինց Ակալ ես էրդ սակիտխի, մին մես շելի բայգոնոսրոմ,
რელიგიის სული განდევნა ხდება სკოლიდან ამ კანონის ამოქმედების შემთხვევაში. მაშინ როდესაც საქართველოში საჯარო სკოლებში მოქმედი კანონმდებლობა არის რბილი სეკულარიზმის მიმდევარი, რაც გულისხმობს იმას, რომ სკოლის ადმინისტრაციასა და პედაგოგებს არ შეუძლიათ იყვნენ რელიგიური აქტორები სკოლაში, გარდა აკადემიური ფუნქციებისა, მათ არ შეუძლიათ ჰქონდეთ დამატებითი რელიგიური ფუნქცია, ხომ? მაშინ როდესაც თავად მოსწავლე არის აბსოლუტურად თავისუფალი ამ თვალსაზრისით, განსხვავებით თქვა თურქული მოდელისგან, განსხვავებით ფრანგული მოდელისგან, სადაც მოსწავლეც კი იზღუდება რელიგიურობის გამოვლინების კუთხით. ეს აგრესიული სეკულარიზმი საქართველოში მოსწავლე არის სრულიად თავისუფალი, მას არასაჯარო არა აკადემიური პროცესის განმავლობაში, არა აკადემიურ დროს მას შეუძლია შექმნას რელიგიური კლუბები, მას ის თავისუფალია იუგოცოს სკოლაში მოიწვიოს ამ დროს სასულიერო პირი, შეხვდეს, ისაუბროს რელიგიის შესახებ, იკვლიოს რელიგია, ოღონდ ეს არ უნდა ხდებოდეს სასკოლო პროცესის პერიოდში და ამაში არც ერთ შემთხვევაში არ უნდა იყოს ჩაბმული არც ადმინისტრაცია და არც პედაგოგები. აი ამის გაცნობიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე, რაც ასევე უაღრესად მნიშვნელოვანი, უნდა გადაილახოს შიში თავად რელიგიური უმცირესობების, აი ბუნებრივი და ბუნებრივი რეაქცია იმაზე, რაც ხდება სკოლაში, არის ცხადია შიში იმასთან დაკავშირებით, რომ თუკი პრობლემას გაასაჯაროებენ, ისინი ვერ მოახერხებენ მათი შვილების დაცვას აგრესიისაგან, უფრო მეტი აგრესიისაგან. აი ამ თვალსაზრისით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უფლებადამცველ ორგანიზაციებს, სახალხო დამცველის ჩაბმულობას, არასამთავრობო ორგანიზაციების გააქტიურებას იმისთვის, რომ ყველა ასეთი უბანი, სადაც ესეთ კერა გამოჩნდება ძალადობის ან შეუწყნელებლობის და დისკრიმინაციის რელიგიური ნიშნით, იყოს მაქსიმალური ყურადღების ქვეშ და მაქსიმალურად დაცული. ერთი თქვით იმის თქმა მინდა, რომ ძალიან დიდი მობილიზაცია და კონსოლიდაცია საჭირო იმისთვის, რომ სკოლაში სიტუაცია ამ თვალსაზრისით გადატყდეს და ამავდროულად, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, უპირველეს ყოვლისა ხელისუფლებამ უნდა გამოიჩინოს შესაბამისი პოლიტიკური ნება, სურვილი დაკავშირებული იმასთან, რომ პრობლემა, რაც უკავშირდება სკოლების ფუნდამენტალიზაციას პირდაპირ, რომ ვთქვათ, რაღაცნაირად განეიტრალდეს ეს პრობლემა, რომ არ ვთქვათ, მთლიანად გადაიჭრეს, იმიტომ რომ ძალიან რთული იქნება საბოლოო შედეგის, საბოლოო ცეკულარული ლიბერალური შედეგის მიღწევა ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში განჭრდათ მომავალში ჩვენ სკოლებში. ძალიან მადლობა ორივე სტუმრობისთვის, ძალიან მადლობა ასეთი კვლევისთვის. ამით დღევანდელი ფოკუსი დასრულებულია, ჩვენ უკვე ხვალ დავბრუნდებით ეთერში.